ziaret, daguireket, moguishevit. Chven musmet ertmanets. Zaza Chitana ostan ertat. Musmet ertmanets. 26 მაისი, არის ჩვენი გადაცემის მთავარი თემა, ინტერაქტივი შეკითხვა კი ასეთია, რა ნიშნავს თქვენთვის 26 მაისი? ველოდებით თქვენ ზარებს ნომრებზე 2-92-11-88 ან 2-92-11-99. ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ და დღეს ჩვენ მოსმენთ ერთმანეთს. დღევანდელი გადაცემა ტრადიციულად ის ორ ნაწილად დაიყოფა. პირველ ნაწილში ვისაუბრებთ თავარ თემაზე, ამჯერად 26 მაისზე, ხოლო მეორე ნაწილში გეკნებათ იმის საშუალება, რომ დარეკოთ და რადიოემედის პირდაპირ ეთერი გამოიყენოთ იმისთვის, რათა თხმამაღლა ისაუბროთ იმ სოციალურ პრობლემაზე, რომელიც თქვენ გაწუხებთ. ჩვენ კი ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში ვეცდებით ამ პრობლემის გადაჭრაში გაგიწიოთ დახმარება. და შეეხება მთავარ თემას 26 მაისს. რა გვასწავლა ამ 25 წელმა? ხვალ საქართველოში დამოუკიდებლობის დღე აღინიშნება. ყველას კარგად მოგეხსენებათ ამის შესახებ და სწორედ ამას ეხება ჩვენი მთავარი თემა. ველოდებით თქვენ ზარებს სატელეფონო ნომრებზე 2-92-11-88 ან 2-92-11-99 მოგეხსენებათ. ზუსტად 98 წლის წინ, 1918 წლის 26 მაისს თბილისში საქართველოს ეროვნულმა საბჭომ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აქტი მიიღო. საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ, რომლის დამოუკიდებლობა ევროპის წამყვანმა ქვეყნებმა ცნეს, არსებობა არასრული სამი წლის თავზე საბჭოთა რუსეთის მიერ განხორციელებული ოკუპაციის შემდეგ შეწყვიტა. საქართველომ დამოუკიდებლობა ლობის აღდგენა 70 წლის შემდეგ 1999 წლის 9 აპრილს შეძლო. მნიშვნელოვანი და საინტერესოა თქვენი მოსაზრებები, რადიომსმენელებო. კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ ტელეფონის ნომრებს, სადაც ველოდებით თქვენ ზარებს 2-92-11-88 ან 2-92-11-99. ასევე შეგიძლიათ გამოგიგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 917-78. გზავნილის ღირებულება სხვადასხვა თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს შეესაბამება. და სანამ თქვენ დაგვირეკავთ მსმენელებო, შემოგთავაზებთ ერთ სატელეფონო დიალოგს ამ თემაზე. ხაზია ირაკლი ბათი შული ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. საღამოშვიდობის, ბატონო ირაკლი. საღამოშვიდობის. დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და გვერთვებით პირდაპირ ეთერში. ბატონო ირაკლი, თქვენთვის, ადამიანისთვის, რომელიც, ასე ვთქვათ, იმ ეპიცენტრში იყო 90-იანი წლების დასაწყისში. 80-იანი წლების ბიწურ. მე უკვე ვიგულისმე ის პერიოდი, როცა რეალურ გარდატეხამდე მივიდა სიტუაცია. თქვენთვის ამ 25 წელმა, რომელიც ალბათ ძალიან სწრაფად ჩაირბინა, თქვენი გადასახედიდან როგორ შეაფასებთ ამ 25 წელს? ესე მოკლედ ძალიან რთული იქნება ალბათ, მაგრამ 2-3 წუთით ალბათ რაღაც აზრი გექნება ჩამოყალიბებული. Ну, რა თქმა უნდა, 25 წელი აღმოჩნდა ძალიან ძიმე წლები, ძნელად გასავლელი გზა, ზიგზაგებით, სიურთულეებით, წინააღმდეგობებით აღსავსე, კატაკლიზმებით აღსავსე, აღსავსე უამრავი შეცდომებით, ჩავარდნებით, მაგრამ ასევე ძალიან, ესე ვთქვათ, ჩვენთვის მნიშვნელოვანი მოვლენები, თამაში ორი აზრი არ არის. და ერთ უმნიშვნელოვნად შეფასება ამ გავლილი 25 წლის, როგორც მხოლოდ დადებითის ან მხოლოდ ნეგატიურის ნამდვილად არ შეიძლება. ჩვენ მთავარი უნდა ვისწავლოთ ამ 25 წლიანი, ესე ვთქვათ, გამოცდილებით, რომ დამოუკიდებლობა, რომელიც ჩვენ მივიღეთ ჩვენი უდიდესი ძალისხმევის ბრძოლის შედეგად, ასევე უპირველეს ასევე, რა თქმა უნდა, მარტო ჩვენი ძალისხმევით და ბრძოლით არ მოგვიპოვებია ჩვენ დამოუკიდებლობა, არამედ ეს მოიტანა მთელმა რიგმა ობიექტურმა ისტორიულმა ფაქტორებმა, რა თქმა უნდა. და საერთოდ უნდა ვიცოდეთ, რომ ნებისმიერი დიდი ისტორიული პროცესები ავტომატურად არ ხდება, როგორც ბუნებაში ვთქვათ, რაღაცა ხდება თავისთავად. სხეული რომ მიწაზე ვარ, ეს თვითონ სხეულის ნებასურულზე არაა დამოკიდებული ეს გრავიტაციის კანონი, მაგრამ ისტორიული პროცესები განსხვავებით ფიზიკური პროცესებისგან ხდითილად განსაზღვრულია თავად ადამიანების პიროვნებების, ხალხის და ხალხთა ძალისხმევაზეა დამოკიდებული. ჩვენი დამოუკიდებლობა ჩვენ მოიპოვეთ როგორც მთელი რიგი ობიექტური ფაქტორების შედეგად, კერძოდ, რომელმაც განაპირობა საბჭოთა იმპერიის მსხვრევა, ასევე და ეს ხო ისტორიული გარდაუვალობა, მაგრამ ეს ისტორიული გარდაუვალობა შეუძლებელი იქნებოდა, რომ არ ყოფილიყო იმ ადამიანთა, იმ ხალხების აქტიობა, ძალისხმევა, რომელიც ჩართული იყვნენ მაშინ აი ამ ტოტალიტარული იმპერიის მსხვრევის დიდ პროცესში. და მათ შორის მინდა
ჩვენ ყოველთვის სიამაყით უნდა აღნიშნოთ, რომ ქართველები, საქართველო, ქართველიერი ამ საქმეში იყო ფლაგმანი, ერთ-ერთი ავანგარდი. ეს ხშირად ახლა ამბობ, არ ჯობია ჩვენ ყოფილიყავით როგორც ხაზახები და ყირგიზები და შემდეგ შევხედროთ ამ პროცესებს და მერე მზამზარეულზე მიგვეღო დამოუკიდა. არა, ისო ჩვენ ავანგარდში ვიყავით, კი ჩვენ ძალიან დიდი დარტყმები მივიღეთ. Dan Davzaraldit, magam meore pe Samahuaro, ce mi-i cavit avangarci, am didi istoriului procesis. Romelmat, m-am uit ana, ce am uit de blobis, ardgena. Im da m-am uit de blobis, romelit, ce am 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 ცხრა აპრილს აღნიშნავთ უამრავ მოვლენებს, ნოემბრის აქციებს, მაგრამ რატომღაც არ გვახსოვს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი აქცია. ეს არის სწორედ და მე მახსოვს, როგორც ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე ნათელი ესე ვთქვათ მოვლენა, როდესაც 1988 წელს დიდი ბრძოლის შედეგად ჩვენ პირველად აღნიშნეთ 26 მაისი. უამრავი დარბევა გადავიტანეთ იმ დღეს ჩვენ. Uamravi darbeva. Elenera stilovde mașinieni comunisturi ხელისუფლება რო ჩვენ არ აღგვენიშნეს 26 მაისს. ეს ხომ მათთვის სამწუხრო სასიცოცხლო საქმე, მაგრამ ჩვენ მაინც ჩვენი გავიტანეთ, აღვნიშნეთ 26 მაისი და მაშინ საქართველოს მოსახლეობამ ერთბაშად ერთ დღეში გაიგო რა იყო 26 მაისი საერთოდ, რო ეს იყო დამოუკიდებლობის დღე. თქვენ იცოდეთ, რომ საქართველოს მოსახლეობის უმეტესმა ნაწილმა, ახალგაზრდებმაც და ასაკოვანმა ხალხმაც არ იცოდა რა იყო 26 მაისი. ეს გამომდინარე 70-წლიანი საბჭოური მანქანის ასე ვთქვათ მუშაობის შედეგად. ჩვენ ისტორიული მეხსიერება დაზიანებული იყო. მიუხედავად იმისა, რომ ალბათ გაგირთულდებოდეთ მაშინ იგივე ამ ღონისძიების ჩატარება აღნიშნა ამ დღისა. გარბევა, ჩხუბი, დაჭერები, ესე იგი ჩუზაო ქაშინელი შეჯახება, არაერთი შეჯახება, ეს იყო მთელი დღის განმავლობაში მიდიოდა სერიალებად, თუ შეიძლება ასე ითქვა, და ჩვენი დარბევები და შეჯახება მაშინდელ საბჭოთა სადამჟელ ორგანოებს და მაინც ჩვენ ვერ გავხდეხეზნე ჩვენი გავა. მით უმეტეს, რომ არანაირი საინფორმაციო მხარდაჭერა თქვენ არ გეკნებოდათ და გამოდის, რომ ამ მუხტმა მაინც მოახერხა გავრცელება საზოგადოებაში. ჩვენ საინფორმაციო მხარდაჭერა არ ქონია. ჩვენ ეხლა ეგეთ სიტუაცია ქონოდა, რაც ეხლა არის, რომ ამდენი მედია თავისუფალი. რაც ლაპარაკობ, არანაირი მხარდაჭერა არ ქონია. ჩვენ მხოლოდ ძალისხმევით ორგანიზებით შეგვიძლია ეგ ვახსენდეთ იმას, რასაც ვაკეთებდით. უცნაური ის არის, მე სხვა შორის ხმას ყოველთვის გაკვირვით აღნიშნავთ, დღეს 26 მაისზე ხშირ შემთხვევაში ალაპარაკებენ ადამიანებს, რომელსაც საერთოდ არაფერი საერთო არ აქვთ არც ეროვნულ გამთავრებულ მოძრაობასთან, არც საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვებასთან. ეს სხვა შორის არის ასევე ჩვენი დღევანდელი საზოგადოების, მასმედიის მძიმე მდგომარეობაში ყოფნის გამომხატველი. მინდა პირდაპირ თქვა. Ну, 25 წლის მანძილზე, რაც საქართველო გახდა დამოუკიდებელი, თქვენ, რომელიც აი ამ ეროვნულ განმათავისუფლებელ ძალასთან ერთად იყავით, ანუ ლიდერი იყავით ხალხთან ერთად, შემდეგ უკვე გაიარეთ არაერთი პოზიცია, პოსტი, ასე ვთქვათ, ხო? მინისტროვა, პარლამენტი. ანუ საკანონმდებლოშიც იყავით და აღმასრულებელშიც, ხო არ ვწდები? აღმასრულებელში ვიყავ 92-93 წლებში, შეფი ვიყავი საინფორმაციო სადაზვერო სამსახურის, მერე ორჯერ ვიყავი დეპუტატი, მერე ვიყავი თავდაცვის და უშუალოდ კოლექტივ. ამას გულისხმობ, ანუ საკანონმდებლო ორგანოშიც იყავით, აღმასრულებელშიც, მანამდეც იყავით, ანუ მთავრობის გარეთაც. მერე სრულიად სხვა რეალობაში აღმოჩნდით, ნაციონალური მართლობის ეპოქაში, ანუ და შემდეგ ახლა უკვე ხართ ოპოზიციაში. ანუ ყველა ახლა ვარ მე ლექტორი, ლექტორი ძანები. რა კითხვა მიმყავს საიტკენ, ბატონო ირაკლი, ანუ სხვადასხვა პოზიციიდან მოახერხეთ თქვენი სამოქალაქო
შესაძლებლობები ასე ვთქვათ გამოგევლინდა. თქვენი შეფასებით რა არის 25 წლის განმავლობაში საქართველოს როგორც სახელმწიფოს ყველაზე დიდი შეცდომა, ყველაზე სწორი გადაწყვეტილება ესეთი მკვეთრი დადებითი და უარყოფითი რაც შეიძლება გამოგვეთქვათ. თქვენი პოლიტიკოსების სულელასი ყველა ეტაპზე მე ვითხოვდი ჩვენი აი პროცესების პოლიტიკური 90-იან წლებიდან დაწყებული დღემდე დამთავრებული მე მიმაჩნია მთავარი პრობლემა ყოველთვის იყო ჩვენი ესე ვთქვათ დილეტანტური და არაპასუხისგებლობით ახსავსე მიდგომა ნებისმიერი ესე ვთქვათ რთული მნიშვნელოვანი სიტუაციისადმი. როდესაც ჩვენ ძალიან ხშირად აი ესე ასე პასუხისგებლობას ბოლომდე ვერ ვაცნობიერებდით, როდესაც უნდა მიგვეღო რაღაც გადაწყვეტი, ესახებოდა ყველა ხელისუფლებას ყველა ეტაპზე, როდესაც აი ესეთი შეცდომების დაშვება ხდებოდა. ჩვენ გავიარეთ სამოქალაქო დაპირისპირება, ჩვენ გავიარეთ ასე იგი აფხაზეთის ომი, ჩვენ გავიარეთ შევარდნაძის ეპოქაში უამრავი ესე იგი ესეთი კატაკლიზმები, მერე ვარდების რევოლუცია და აი ესე ხშირ შემთხვევაში გადაწყვეტილებების მიღება, რომელიც მერე შეიძლება საბედისწერო ყოფილიყო ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხდებოდა ყოველგვარი პასუხისგებლობის გარეშე, ყოველგვარი სერიოზული გათვითცნობიერების გარეშე საქმის ვითარების, აი ეს ხარი ჰარალე, აი ეს დილეტანტიზმა ჩვენ რა თქმა უნდა და დილეტანტი შემატებოდა ავანჭურიზმით, ზოგჯერ ამან მძიმე შედეგები მოიტანა შემდგომ პერიოდში, რაც ეხება უკვე როდესაც ჩვენ ესე ვთქვათ სახელმწიფოებრიობა შევიძინეთ და დაიწყო შემდგომი პროცესები. გასაგებია. კარგით, მოკლედ წინასწარ გილოცავდა, კიდევ ერთხელ მადლობას გეტყვით, რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა. ირაკლი ბათიაშვილი გვერთობოდა პირდაპირ ეთერში, ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. ჩვენ კი კვლავინდებურად ველოდებით თქვენ ზარებს რადიომსმენელებო, ტელეფონის ნომერში გასცენებთ პირდაპირ ეთერისას 2-92-11-88 და 2-92-11-99. საინტერესოა თუ რას ფიქრობთ თქვენ საქართველოს თითოეული მოქალაქე, რას ნიშნავს თქვენთვის 26 მაისი. რამდენიმე წუთიანი სავალდებულო სარეკლამო პაუზის შემდეგ ჩვენ კლავ იქნებით პირდაპირ ეთერში დაგველოდეთ. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჩიტანაოსთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. აბერების ამბრისო პირდაპირ ეთერშია გადაცემა უსმენთ ერთმანეთს. შეგახსენებთ ჩვენი გადაცემის თავი თემა 26 მაისი ინტერაქტივი შეკითხვა კი შემდეგი რას ნიშნავს თქვენთვის 26 მაისი დაგვირეკეთ ტელეფონის ნომრებზე 2-92-11-88 ან 2-92-11-99 ასევე შეგიძლიათ გამოგიგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 91778 გზავნილის ღირებულება თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასში ესამება როგორც მოგეხსენებათ გარდა ამ თავი თემაზე საუბრისა გაქვთ საშუალება რომ პირდაპირ ეთერში ისაუბროთ იმ სოციალურ პრობლემებზე რომლებიც თქვენ გაცხებთ ჩვენ კი ჩვენი კომპეტენციის პარლებში ვეცდებით გაგიწევთ მათ მოგვარებაში დახმარება. ორი მსმენელია უკვე ერთდროულად ხაზზე, მოუსმინოთ მათ ჯერ ერთ-ერთი საამშვიდობისა. გამარჯობათ ბატონო ზაზა. გამარჯობა. მე ცულოსავ ყველა საქართველოს მოსახლეობას 26 მაისის დღეს, რომელიც უნდა ყოფილიყო ჩვენთვის გაცილებით ბევრად უფრო კარგი ვიდრე დღეს, იმიტომ რომ 26 მაისი არის ყო გარდა საბჭოთა კავშირიდან დამოუკიდებლობისა და ათეიზმზე უართქმის არამეთ იყო იმ სოციალური და ინდუსტრიული და სამეცნიერო როგორ სიტუაციის შენარჩუნება და მისი ტრანსფორმაცია და განვითარება ევროპული ქვეყნების დონეზე, რამეთუ ევროპა და სხვაში სოციალური სახელმწიფოები ერთმანეთს უწევდნენ კონკურენციას ადამიანის უფლებების დაცვაში და კეთილდღეობაში და არა ის ჩვენ დასამწუხაროდ რაც დღეს მივიღეთ იმ ჩვენი ვაი ბედოვლათი და როგორც თვითონ კორუმპირებული და ჩარჩი ბიზნესმენების და პოლიტიკოსების სახით, რომელიც ჯერჯერობით ვერ აღწდება ვერც ოლიგარქიულ და ვერც ფეოდალურ პროვინციულ სიტუაციას და გადაგცეული ვართ ბანანის სახელმწიფოდ, რომელსაც წინ ჩამოკიდებული გვაქვს ნატო, ევროვიზირება, ევროასოცირება, ევროკავშირი, ყველანაირი ხელშეკრულება, ხელმოწერილი და არაფერს არ ვაკეთებთ იმის შესაძლებლად ხელისუფლების სახით, თორემ მოსახლეობა ყოველთვის იზიარებს იმას, რაც ადამიანის და ამურჩევლის კეთილდღეობის არის საჭირო, მაგრამ ჩვენ დასამწუხაროდ ჩვენი ხელისუფლება როგორც იტყვიან პირით ევროპისკენ არის და სხვანაირი ჩამორჩილი ქვეყნები. ძალიან ხოთ კორექტულად ვისაუბროთ. დიდი მადლობა თქვენი აზრის დაფიქსირებისთვის და ორიგინალ მსმენელი ახაზე საღამოშვიდობისა გისმენთ. საღამოშვიდობისა
ულოცავ ქართულ ხალხს 26 მაისს. ეხლა რაც შეეხება რა მოგვიტანა ამ თავისუფლებამ. მოგვიტანა ის რომ არიან ძალიან მდიდრები. დაახლოებით 30% და დანარჩენი 70% სიღარიბეში ცხოვრობს და სიღარიბეში ტივტივებს ასე ვთქვათ. აი ეს მოგვიტანა. და ეხლა რაც შეეხება ჩვენი გაჭირვება რომ გითხრათ, მე ვერ გეთქვით, იმიტომ ძალიანაც მიკის, ძალიანაც მინდა დახმარება, მაგრამ ეხლანდელ მთავრობას მე ვერ ვთხოვ დახმარებას, იმიტომ რომ მე ჩემ თავს უწოდებ დებილს, რომ მე ეს მთავრობა თუ აღიარა. კარგი, დიდი მადლობა თქვენი აზრის დაფიქსირებისთვის. ხოლო 26 მაისია, 25 წელი ხდება, რაც საქართველო გახდა დამოუკიდებელი და შეგახსენებთ, რომ ზუსტად 98 წლის წინ, 1918 წლის 26 მაისს თბილისში საქართველოს ეროვნულ საბჭომ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აქტი მიიღო და საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ, რომლის დამოუკიდებლობა ევროპის სამყარომ ქვეყნებმა წინეს არსებობა არასრული 3 წლის თავზე საბჭოთა რუსეთის მიერ განხორციელებული ოკუპაციის შემდეგ შეწყვიტა, შემდეგ უკვე საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა 70 წლის თავზე 1991 წლის 9 აპრილს შეძლო. მანამდე იყო 1978 წლის 14 აპრილი თბილისში რუსთაველის პროსპექტზე საბჭოთა ეპოქისთვის უცხო გრანდიოზულმა საპროტესტო გამოსვლამ ხელი შეუშალა საბჭოთა ხელმძღვანელობას საბჭოთა საქართველოს კონსტიტუციაში გამხრალი კომუნფლი სახელმწიფო ენის შესახებ. მაშინ ქართული ენის სტატუსი შეუნარჩუნდა და დღეს უკვე დამოუკიდებელ საქართველოში ყოველი 14 აპრილი ქართული ენის დედაენის დღეა. 1999 წლის 9 აპრილი კი იყო ის მოვლენა, როდესაც გამთენიისას თბილისში რუსთაველის გამზირზე საბჭოთა კავშირის სადამშელო ნაწილებმა მშვიდობიანი საპროტესტო აქცია დაარბიეს. დაღუპულებს შორის, რომელთა რიცხვა 12 შეადგინა, უმეტესობა ქალები იყვნენ, მათ შორის სკოლის მოსწავლეებიც. ამას გარდა იყვნენ დაჭრილები, დაუდგენელი ქიმიური ნივთიერებით მოიწამლა 2000-მდე პირი. 1999 წლის 9 აპრილიდან ზუსტად მეორე წლის თავზე საქართველოს უზენაესმა საბჭომ სვიეტ გამსახურდიას მეთაურობით საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი მიიღო და შესაბამისად 9 აპრილი საქართველოს უახლოეს ისტორიაში ჩაიწერა ტრაგედიის და ამავდროულად საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღე. ველოდები თქვენს ზარებს რადიო მსმენელებო, ჩვენი ინტერაქტივის კითხვა არის ასეთი: ას ნიშნავს თქვენთვის 26 მაისი? ერთ-ერთი მსმენელი ხაზია უკვე გისმენთ. საღამოშვიდობისა. ულოცავ ყველას, ვისაც დიდი მნიშვნელობა აქვს ამ დღესასწაულსა. მე ამ დამოუკიდებლობის დღესასწაულზე მახსენდება ჩირმეუღლის მამა, რომელიც იბრძოდა 1921 წლებში დამოუკიდებლობისათვის და იგი ცოცხალი გადარჩა და ძალიან კარგი ადამიანი იყო. საერთოდ როცა გააცილეს ჯორდანია, მაშინ თხოვა რომ დარჩენილიყო საქართველოში და მის მერე ბევრი უსიამოვნება შეხვდა მასიბელი მთავრობის ხელში და იგი ასვამდე იწვა და გარდაიცვალა. გვარი თუ შეგიძლია გვითხრათ იმ ადამიანისა, ვისაც საუბრობთ? სახვაძე. გასაგებია. რა გისმენთ? რისი თქმა აქვს? მე ასეთი თქონდა, მაგრამ მე დიდი ხანი ერთი 4 თვია თუ 5 რა ვიცი, დაახლოებით 4 წავთვალოთ. ისა კაზი არ მაქვს. ვარ მარტო ცხოვრობ ხო ქუთაისში და ისა მაშინ თქვი, მაგრამ ჯერჯერობით არაფერია. სოციალურად დაუცველი ბრძანდებით. შეიძლება რომ რამე მე დამეხმაროს და გამიკეთოს. სოციალურად დაუცველი ბრძანდებით, ხო? კი. გასაგებია. კარგით, კიდევ ერთხელ შევახსენებთ ამის შესახებ, ან გისმენთ და ალბათ გადაამოწმებს ჩვენი პროდიუსერი ამ თემას. დიდი მადლობა, მოგეხსენებათ იმ თო სოციალურ საკითხებზე, რომლებიცაც თქვენ გვიკავშირდებით. ჩვენ გვაქვს თვეში ერთხელ გადაცემა, სადაც პასუხების გადაცემა გვაქვს, ასე თქვათ, და როდესაც თქვენი კონკრეტული პასუხი გვაქვს, წინასწარ მესიჯს გიგზავნით, რომ დღევანდელ გადაცემაში იქნება თქვენი პასუხი და ახლობით ასეთ ფორმატით მუშაობთ. ამასთანავე არის ძალიან ბევრი თემა, რომლებიცაც პასუხს ჩვენ შესაბამისი უცხოებიდან სამწუხაროდ ასე სწრაფად და დროულად ვერ ღებულობთ და შეიძლება ერთ-ერთი მათგანია თქვენი თემა. გარდა ამისა, აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და გეტყვით, რომ რადიო იმედი და სოციალური ვებ პლატფორმა vhelp.gr ახორციელებენ ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას და ჩვენ ასე ვცდილობთ დავეხმაროთ მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება. ამ კვირაში ჩვენ 30 წლის ნათია რობაკიძეს ვეხმარებით, რომლის კურნალობისთვისაც საჭიროა დაახლოებით 40,000 ლარი. დამატებითი ინფორმაციისთვის გთხოვთ ეწვიოთ ვებგვერდს vhelp.gr და დაეხმაროთ დღევანდელ ბენეფიციარს. ონლაინ დახმარების გარდა თქვენ ასევე ლიეთ სატელეფონო ზარით გაუწიოთ მას დახმარება, რომ ზარის ღირებულება 1 ლარია. ამისთვის თქვენ უნდა დარეკოთ ტელეფონის შემდეგ ნომერზე 0901 701
0.82. Ეს არის ფორმატი, რომელთაც ჩვენ მუშაობთ და ასე არა ერთ ადამიანს დავხმარები ვართ ერთობლივი ძალისხმევით და მოქმედებით. 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის 25 წლის თავი. ეს არის ჩვენი გადაცემის მთავარი თემა და კიდევ ერთხელ ვისარგებლებ შემთხვევით და მოგაწყვეთ ინფორმაციას, რომ თბილისის მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახური საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობის მიმართულების შესახებ არცელებს განცხადებას. დამოუკიდებლობის დღისადმი მისულ ღონისძიებებთან დაკავშირებით 27 მაისის ჩათვლით თავისუფლების მოედანზე რუსთაველის გამზირსა და კოსტავას ქუჩაზე ფილარმონიამდე საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა შეიზღუდება. Საზოგადოებრივი ტრანსპორტი ბარათაშვილის ქუჩის მიმართულებით იმოძრავებს კოსტავას ქუჩა, ფილარმონია, გმირთა მოედანი, მტკვრის მარჯვენა სანაპიროს გავლით. ანალოგიურად ბარათაშვილის ქუჩიდან ვაკე საბურთალოსკენ საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა დასაშვები იქნება მტკვრის მარჯვენა სანაპიროსა და გმირთა მოედნის მეშვეობით, ასევე კოჯრის გზატკეცილიდან თბილისის ცენტრისკენ. საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობას დაასრულებს ამაღლების ქუჩა ნომერ 11-დან ნაცვლად ორბელიანის მოედნისა. ჩვენ ასევე შეგვიძლია მოვისმინოთ თავდაცვის მინისტრის განცხადება ხვანდელ ღონისძიებასთან დაკავშირებით. ჩვენ გაძლევთ მისი ამ განცხადების მოსმენის საშუალებას. თავისუფლების მოედანზე გახდით, იქ იქნება წარმოდგენილი ამერიკული ტექნიკა, იქნება ტანკები, ამერიკული ტანკები, იქნება ქართული საბრძოლო ტექნიკა, იქნება ჩვენ შეერაღებული ძალების ახალი შემადგენლობა დადებს ფიცს და ასევე იქნება ძალიან ბევრი ღონისძიება მთელი საქართველოს მასშტაბით. თავდაცვის მინისტრის განცხადება მოისმინეთ ხვალდელ ღონისძიებებთან დაკავშირებით და წინასწარ გილოცავთ 26 მაისს, ისურვებთ წარმატებულ და ბედნიერ საქართველოში ცხოვრებას. გადაცემა უსმენთ ერთმანეთს კი მუშაობას განაახლებს უკვე პარასკევს 17 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ ტრადიციულ დროებით. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით 2921888 292 1199 Musmen Feldmannes.